სანამ საარჩევნო სიები არ ჩამოყალიბდება, უკლებლივ ყველა ქართულ პოლიტიკურ პარტიაში ვნებათა ღელვა, დაპირისპირება და პირველობისთვის ბრძოლა გაგრძელდება, რაც უფრო დიდია პარტია და მოსაუდელ გამსვლელის სია, მით უფრო მეტია ხმაური. მართლა კოალიციაში შემავალი რესპუბლიკური პარტიის კანდიდატი, თავდაცვის მინისტრი საარჩევნო დარღვევების ინიციირებაში ბრალდებული. ამ ბრალდებების ავტორი კოალიციაში შემავალი მრეწველთა პარტიის ლიდერი, ამასთან ერთად ოცნების ოფიციალურად აღიარებულ საგარეო კურს რბილად რომ თქვათ აცდენილი. ასულ კვირას კოალიციას 10 წევრებისათვის, მხარდაჭერებისათვის და პოტენციური ამომრჩევლისათვის უნდა განემარტა ან ფიდაშელია გამყალბებელი, ან თობაძე ცილის მწამებელი. შედეგად რა მოხდა, ამის ახსნას თეადეიშვილი შეეცდება. პრობლემა მოხდილია ბატონო, ამოიწურა, აღარ დადგება უახლოეს მომავალში ან რესპუბლიკელების ან მინისტრების საკითხი. პრობლემა არ ველოდები, თუმცა პოლიტიკა არის პერმანენტული კომპრომისები და პერმანენტული პრობლემები და ამ პრობლემების გადაჭრის კვალიფიციური გზები რესპუბლიკების შემთხვევაში წესიერი გზებიც. რა კომპრომისებზე მოუწევთ წასვლა ან რა პირობები იქნება მისაღები რესპუბლიკელებისთვის? ამაზე ახლა კოალიციის კულუარებში ყველაზე მეტ საუბრობენ. ქართული ოცნების ზოგიერთი წევრი არ გამორიცხავს, რომ რესპუბლიკელებს საპარლამენტო სიაში მინიმალური ადგილები და მინისტრის არც ერთი პორტფელი არ შესთავაზონ. ითქვა თუ არა, ეს ირიბად მაინც პრემიერის და რესპუბლიკელების შეხვედრაზე არც ამაზე საუბრობს ვინმე. ფაქტია, რომ პოლიტიკურ ბატალიებში გამოცდილი პარტიის მრავალწლიან ისტორიაში ასეთი კრიტიკული მომენტი არ ყოფილა. ამ ფონზე კი ქართულ პოლიტიკურ ლექსიკონში ჩნდება ახალი ტერმინი: ორპარტიული სტრატეგიული შეთანხმება. გერმანიასა და საპრიკავშორისას დაედა მოლოდოლებენ დროის ფაქტით. არ ვიცი, ნახავთ. სანამ ნახავთ, მივყვეთ ბოლო მოვლენების ქრონოლოგიას. კოალიციის შიგნით დაპირისპირება ერთი შეხედვით მრეწველებსა და რესპუბლიკელებს შორის წარმოებულ ომს გავდა. თოფაძემ ხიდაშელი, ხიდაშელმა თოფაძე, ბოლოს კი მოჭიაურმა მთელი რესპუბლიკური რასა დაადანაშაულა. არ უნდა შედგებოდეს კოალიცია, ნუ ერთის ხრივ რაღაც არის რასისგან, სისპერსის ხიანებისგან, მეორე სხვა პლებეებისგან, მესამე მონებისგან უნდა იყოს თანაბარი სუბიექტების, როგორც პიროვნებები მოყავს ხედელობაში, ასევე პოლიტიკური ჯგუფები. ნიგულისხმეთ ამ არეული რასა? ყველონ თვითონ ნიგულისხმეს, მე მოსახლეობას დაუტოვე ამისთვის. საშკერად გავგრალები. ნამდვილად გავგრალები, იმიტომ რომ არ მესმის რატო ითვლება, რატო შეიძლება შეფასდეს სრულიად აბსურდია ის რო ზემოდან ყურება, ჩვენ უბრალოდ ვითხოვთ გარკვე უწესებს. შიდა კოალიციური ლატენტური დაპირისპირება გამოცხადებული ომის ქრონიკად მხოლოდ 5 ჩაბაც დილით იქცა, როცა ზომიერმა და კორექტულმა პრემიერმა მოულოდნელად სოციალურ ქსელში საკმაოდ კაცრი ტონის განცხადება გაავრცელა. კვირიკაშვილმა შიდა კოალიციური ერთობის შესანარჩუნებლად სამთავრობო ცვლილებებიც დაანონსა. პირველ განცხადებას კონკრეტული ადრესატი თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი ყავდა. რამდენიმე წუთში კი ტექსტი ჩასწორდა, სტრიქონებს შორის ყველამ წაიკითხა, ვის გულისხმობდა პრემიერი კვირიკაშვილი. მინდა განვაცხადო, რომ თავდაცვის მინისტრი პირველ რიგში მთავრობის წევრია და მხოლოდ ამის შემდეგ არის საკუთარი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. სწორედ მისი სტატუსიდან გამომდინარე, ფიქრობ, მიუღებელია მისი მხრიდან მსგავს დაპირისპირებაში ჩართვა. როგორც ეს განცხადება გამოქვეყნდა, ჩვენთვის იყო მოულოდნელი და უცნაური. ბათუმისკენ მიმავალმა პარტიის თავმჯდომარემ ხათუნას სამნიძემ ძალიან ოპერატიულად გააკეთა განცხადება, რომ ჩვენთვის ეს მოულოდნელია და რესპუბლიკური პარტია ეთქვა შეხვედრას პრემიერთან. რესპუბლიკური კონსილიუმი საღამოს 9 საათზე მთავრობის კანცელარიასთან შეიკრიბა დამრტყმელი ძალით. პარტიის თავმჯდომარე ხათუნას სამნიძე, პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი, პოლიტიკური მდივანი ფრაქციის თავმჯდომარე დავით ბეძეშვილი, თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი შემადგენლობას არ აღუშავდა. ეს იყო 23 ან 45 მოლოდინი ბევრისთვის, რომ აი ახლა მაინც გააგდებენ რესპუბლიკელებს, ან ახლა მაინც უნდგუნებს ნერვები რესპუბლიკელებს, ან ახლა მაინც მიხვდებიან ეს რესპუბლიკელები, რომ დატოვან კოალიცია. ეს საათიანი შეხვედრის შემდეგ პრესასთან არ გამოსულან რესპუბლიკელების შედარებით ემოციური წევრები თინა ხიდაშელი და დავით ბერძენიშვილი. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებებმა კი ვითარება უფრო გაურკვეველი გახადა. რესპუბლიკური პარტია, პარტია ქართული ოცნება, ჩვენით სტრატეგიული თანამშრომლობის რეჟიმში და მეტიც ძალიან მალე ჩვენ
დავასრულებთ ორ პარტიულ შეთანხმებაზე მუშაობას, რომელიც მიმართული იქნება მომავალზე, იმისათვის, რომ კოალიციამ თავისი ამოცანები წარმატებით შეასრულოს არამხოლოდ ამ საარჩევნო ციკლის განმავლობაში, არამედ მომავალში. ულტიმატუმის ენით ნამდვილად არ გვისაუბრია, ეს არ არის ჩვენი სტილი. ჩვენ ვისაუბრეთ საქმიანად, დავაფიქსირეთ ჩვენი პოზიციები, იყო თანხმედრა პოზიციებს, იყო განსხვავებული პოზიციები, მაგრამ ეს არ განაპირობებს იმას, რომ პრობლემები შეიქმნას ურთიერთობაში. ინახი და შელის მინისტრობის ავკარგიანობის განხილვა ეკარ ყოფილა საერთოდ არანაირი მინიშნებით, ბუნებრივია, იმიტომ რომ მიშლეულია და სწორად როტი და კარგი მინისტრია. ძალიან ცოტა დრო დაუთმეთ ჩვენ პრემიერის განცხადების შეფასებას, რაღაც საკითხებში შევთანხმდით, რაღაც საკითხებში დავრჩით ჩვენ-ჩვენს პოზიციაზე და ძალიან სწრაფად გადავედით უფრო მნიშვნელოვან თემაზე. ქვეყნისთვის ძალიან სასარგებლო შესაძლო სტრატეგიულ თანამშრომლობაზე. აქ ლაპარაკია იმაზე, ვის რა ფუნქცია აქვს, როგორ ნაწილდება, როცა რაღაც ვინმე რამეს აშავებს და უნდა მოხდეს, როცა სხვა შემოდის, ვინ უნდა დაილაპარაკოს და აშ. მაგრამ რატომ დადგა საჭიროება ამის? ჩვენ გვაქვს ამის საჭიროება, ორი წელია ვამბობთ, რომ გვაქვს საჭიროება, იმიტომ დადგა, რომ ფორმალიზებული იყოს ურთიერთობები. იმიტომ რომ რაც ახლა გართულდა, იმიტომ რომ არ წერია როგორ ვიქცევით ისე დროს, რაც მოხდა. მეორე დღეს პარასკევს დილით დანიშნულ მთავრობის ხდომაზე პრემიერმა კვირიკაშვილმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ ცვლილებები მოსალოდნელი არა მთავრობაში, არამედ კოალიციაშია. პარტნიორობა ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკურ პარტიას შორის არის მნიშვნელოვანი. პარტია ქართული ოცნება რა თქმა უნდა მნიშვნელოვან წილად განახლდება და მოხდება კონსოლიდაცია ერთიანი მიზნების გარშემო და მთლიანად კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ კოალიციურ ფორმატში მოხდება არჩევნებზე გასვლა, გუნდი რომელიც შეიკრიბება ძალიან კაფიო მიზნების გარშემო. ამ განცხადების შემდეგ სიტუაცია განიმუხტა და ცხადი გახდა, რომ რესპუბლიკელები კოალიციას და მინისტრების პორტფელებს ინარჩუნებენ. ჩვენ ბუნებრივია არ ჩავეკითხეთ მას, ისე როგორც ასი შეგვეკითხა ერთმანეთის პარტიების შიდა ამბებში ჩვენ არ ვეხედებით, მაგრამ როგორ ჩანს ქართული ოცნების ლიდერი გიორგი კვირიკაშვილი უფრო გამოკვეთილ, მკაფიო, კვალიფიციურ ევროატლანტიკურ შემადგენლობას უპირებს. არავის არ აქვს სურვილი სიტუაციის გამწვავების, მე მგონი ეს გონივრული გადაწყვეტილება ყოველ შემთხვევაში. ან ჩვენ წასვლის შემთხვევაში სიტუაციამ წავიდა. ეგ არ ვიცი. არავის წასვლა, რა თქმა უნდა, განხეთქილება ყოველთვის იმწვავეა და განხეთქილება ყოველთვის არის უარყოფით და ცუდი შედეგი. ცალკე ვიტყვი. მხოლოდ ქართული ოცნება. კი ბატონო. რეწოლების გარეშე. ყოველას გარეშე მარტო და მე თვითონ გადაეწყვიტათ როგორი გზით შემოვლენ პარლამენტში და იმ პროპორციით დაუბლოკდებოდი, რა პროპორციაც იქნებოდა ჩვენსა და მათ წარმომადგენლობას შორის. ეს დაძაბულობა მოხსნილი არ არის ის, რასაც დაერქვა რესპუბლიკელებისა და რეწველების ურთიერთობაში დაძაბულობა, ეს დაძაბულობა არასდროს არ მოიხსნება. სწორედ ამის შემდეგ დაიწყო პარლამენტში, მთავრობაში და თითქმის მთელს ქვეყანაში მსჯელობა იმაზე, თუ რას ნიშნავს ახალი სტრატეგიული შეთანხმება. ეთხოკ მიღე გადაწყვეტილების ეთხოკ ნიშნავს აი საგანგებოდ მიღებას და შეიძლება გარკვეულ ლიმიტებს აწესებდეს, თქვათ, პოლიციაჭოს გადაწყვეტილების შესრულებაზე ან სავალდებულებაზე. ბევრი რამ შეიძლება იყოს, სასწაულად თუ კი კოალიციას ვინარჩუნებთ და ეს ალბათ ესე იქნება, კოალიციის ყველა სუბიექტს უნდა ქონდეს წვდომა ამ ინფორმაციაზე, ამ კონკრეტულ შემოთავაზებებზე და გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღებოდეს მხოლოდ ორ პარტიას შორის. რა ხდება, როდესაც პრემიერ-მინისტრთან იკრიბებიან რესპუბლიკური პარტიის ლიდერები? ეს პრემიერ-მინისტრის მხრიდან არის განაცხადი, რომ ის არის პოლიტიკური ლიდერი და ის არის კოალიციის ლიდერი და ის წვიტავს კოალიციაში თუ რა პირობები იქნება და კოალიცია როგორ იქნება ფორმირებული 2016 წლის არჩევნებისთვის. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც გადაწყვეტილება ბიძინა ივანიშვილზეა და ბიძინა ივანიშვილი გადაწყვეტავს თუ ვინ რა პირობით იქნება ამ კოალიციაში.
უფრო მეტიც, თუ ვინ რა პირობით იქნება პარტიაში ქართული ოცნება. ზუსტად ამ ყველაფრის გათვალისწინებით ალბათ ბოლოს ციკლო მას ეკუთვნის და მე ვფიქრობთ, რომ რესპუბლიკურ პარტიასაც სხვა გულშემატკივარი ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის გარდა არ დარჩა. კითხვა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია მე ვიტყოდი დღეს ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, თუ დასავლეთი გადაწყვეტს, რომ მას აღარაფერი აღარ აკავშირებს ქართულ ოცნებასთან, ხო დღეს ხელისუფლებაში მყოფ ძალასთან, ხო საბელიც კი, ასეთ შემთხვევაში როგორი იქნება დასავლეთის რეაქცია? შეეგუება თუ არა დასავლეთი საქართველოსში იმგვარი ხელისუფლების ყოფნას, რომელიც მისთვის სულ მცირე უცხო და გაუგებარია? მაშინ როცა ბოლო თვეებმაც დაადასტურა, რომ ამერიკის სტრატეგიული ინტერესი საქართველოს მიმართ არამხოლოდ მცირდება, არამედ სტაბილურზე უფრო მეტად მზარდია. ხაცუნა ლაგაძიძე ამ დაპირისპირებას მხოლოდ შიდა პოლიტიკურ კრიზისად არ აღიქვამს. სტრატეგიულ შეთანხმებას საგარეო პოლიტიკის დატვირთვასაც აძლევს. სტრატეგიული შეთანხმების არსი ამ შემთხვევაში გავიდა ისე, რომ ამ პარლამენტის ვადის ამოწურვამდე დარჩებიან ერთად რესპუბლიკელები და ქართული ოცნება. რა იქნება შემდეგ, ეს სტრატეგიული შეთანხმება ამას არ ითვალისწინებს. მე ამაში დარწმუნებული ვარ. და რა იქნება შემდეგ, ეს საკითხი უკვე წყდება, მე ვფიქრობ, არა იმდენად საქართველოს შიგნით, რამდენადაც საქართველოს გარეთ. ანუ კოალიციის ყოფნა არ ყოფნის, დაშლა არ მოშლის საკითხი დღეს არამარტო საქართველოს უსაფრთხოების, არამედ საქართველოს პარტნერებისა თუ პარტნიორების ინტერესების სფეროშიც შედის. სტრატეგიული ურთიერთობები ნიშნავს დისტანცირებას იმ ურთიერთობებს, რომელიც არსებობს ბარკამდე, და ამას ჭიდრო ურთიერთობები ნამდვილად აღარ ქვია, და ამ თვალსაზრისით დისტანციურ შოუ პერსპექტივაში შესაძლო ურთიერთობებზე, შესაძლო შეთანხმებებზე მოლაპარაკებების დაწყება ნიშნავს, რომელიც უპირობოდ, როგორც უნდა რესპუბლიკელებს ქართულმა ოცნებამ უბრალოდ მათ არ მიცა. კარგია ეს, ცუდია, ვისთვის და რა? მე მგონი ამაზე პასუხები თვითონ ქართულ ოცნებაშიც არ აქვთ, განსაკუთრებით იმ კომენტარზე, რომელიც გააკეთა უსუფაშვილმა და პირდაპირ ქართულ ოცნებამ თქვა მათთვისაც გაუგებარია რაზე არის საუბარი და ხდება ამის დაანონსირება, რომ რეალურად ეს არანაირი ომხრივი შეთანხმება ქართულ ოცნებაში არ შედგება. ეს თქვა კავაძემ, ეს არის ბეჭიაურის პოზიცია და სხვების და თოფაძე ცის ჩუმად აღიმებული. პოლიტიკური საჭადრაკო ბლიც პარტიის ერთ-ერთი ფიგურა, რესპუბლიკელებთან დაპირისპირებული მრეწველთა ლიდერი პარლამენტში იმ დღესაც იღიმოდა. პირად საუბრებში არმალავს, რომ გიორგი კვილიკაშვილის მკაცრ განცხადებამდე ის ბიძინა ივანიშვილს შეხვდა. ახლა კი პოლიცაბჭო შეკრების მოლოდინშია. პრემიერ-მინისტრი ჩვენი არის ძალიან ერუდირებული, ძალიან დიპლომატიური და ძალიან კარგი განცხადებები გააკეთა, მოთქვათ. მე ძალიან პატიოსემა კაც. ყველაფერი გამოჩდება, ალბათ პოლიცაბჭო დაინიშნება როგორც ველოდები ჩვენსო. მე ვეთანხმები დავით ბერძენიშვილს, რომ ქართული ოცნება არის ნომერ პირველი პარტია. და რესპუბლიკელები? მე არ ვიცი, მე ვიცი ერთ ნომერ პირველი. პირველი რომ ულაპარაკოთ არის პარტია ქართული ოცნება, ამაში მე და მეჭიაური ერთმანეთს ვეთანხმებით. მეჭიაურის გაცხადებაზე ისიც გამახსენდა, რომ თქვა ცოტა უცნაური დაყოფა იყო ადამიანების რაღაცა არიელები და რატომღაც არიელებთან პლებეები, რაღაცა თქვა, ну, მოკლედ ასე შემოგთავაზა მან. არა, არ მაქვს ეს პრეტენზია, ვერ მექნება. მართალია, მამაჩემი ამბობდა, რომ ჩვენი წინაპარი ბერძენი კი არა, ბძენი იყო. იმუშავებს თუ არა ამჯერადაც რესპუბლიკელების სიბრძნე და რეალურად დამკვიდრდება თუ არა ქართულ პოლიტიკურ ლექსიკონში ევროპული კოალიციის ტერმინი სტრატეგიული შეთანხმება, ეს ცხადი არჩევნებამდე გახდება. შედგება თუ არა კოალიცია, კვლავ ბუნდოვანია. ახლა მთავარია, ვინ იქნება არა პირველი, არამედ მეორე. ოღონდ ამ შეხვედრაში შეგვიძლია და შეგვიძლია შეგვიძლია.